დღეს ჩვენი საუბრის ძირითადი თემა იქნება რეგულარიზაციები, რეგულარიზაციის მეთოდოლოგიები, ორივე სიტყვით რო ვთქვათ რეგულარიზაცია ეს არის ისეთი საშუალება, მექანიზმი, რომ ჩვენმა ქსელმა შეძლოს კარგად განზოგადება. რო ისწავლის, მარტო რაც ისწავლა, ეს არის ცოდეს, განაზოგადოს. ავიღოთ მაგალითისთვის ყველაზე ესეთი კლასიკა ნეირონული ქსელების სწავლებისთვის, რაც გამოიყენება კონვოლუციური ნეირონული ქსელებისთვის. ეს არის მნისტის კლასიფიკაცია, მნისტი, ვინ არის ის მნისტი, თუ შეგიძლიათ? ვინ არის, თუ ინიცის? ვინ არის ის? ხო, ну араушос. Нисти ეს არის ხელით დაწერილი რიცხვების მონაცემები, რომლის სწავლებაც ხდება ნეირონული ქსელისთვის, სხვა არქიტექტურაზე იყენებენ ამისთვის, მაგრამ ყველაზე პოპულარულზე შემდეგ ვისაუბრებთ და შემდეგ უკვე ნეირონული ქსელი ციფრებს ცნობს. 0-დან 9-მდე, 10-მდე ბოდიში, ციფრის ჩათვლით. ამის დატასეტია და ამის კლასიფიკაცია, ეს არის Hello World-ივით Deep Learning-ში ძალიან ხშირად გამოიყენება და ესეთი დედაენას AI-ას ავითარებთ. ანუ ავიღოთ ესეთი არქიტექტურა, გქონდეს 30 დაფარული შრე, თქვათ, ესა 30 დაფარული unity, გამოდის სადღაც 24000 პარამეტრი. დღეს არ ვილაპარაკებ რამდენი შრეა, როგორ არის მოწყობილი არქიტექტურაზე, ისე კონკრეტულად არ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ თელი ჩვენი მიდგომა ცოტა სხვა კუთხით წავა. აქედან გამოდინა, რომ წარმოიდგინეთ, თქვათ, რაღაც იყოს სამი შრე, ორი დაფარული, ერთი შემავალი, ერთი გამომავალი, რაღაც 30 დაფარული unity კონდეს და გამოდის სადღაც 24000 წონა. Ну, если кщи цели мет, то რა გამიმრავლებია, არ მომიძებნია, არ მიცვალია ამაზე. შეგიძლიათ მოიმარჯვეთ კალკულატორი და გაერთოთ მე შესვენების დროს, თუ ვინმე სამის თავი ხალისი გექნებათ. თუ ავიღებთ თქვა 1000 დაფარულ ნეირონს, დაფარულ unit-ს, როგორც ერთეულს, როგორც ეძახიან, მაშინ გამოდის სადღაც 80000 პარამეტრი. Ну, нисти ეს ნიშნავს, რომ შედის 28-28-ზე სურათი, შავთეთრი, რიცხვის, ციფრის, ხელით დაწერილის და კლასიფიკაციაში ბოლ გამომავალ შრეში რამდენი იქნება? ხო, 0-დან 10-მდე, 0-დან 9-ის ჩათვლით იქნება გამომავალი ნეირონი, 10 ნეირონი იქნება და ერთ-ერთზე მოქცემს ალბათობას, რომ ეს არის 9. ამის დემონსტრირება გავაკეთე მე პირველ შეხვედრაზე, მაგრამ ხალხი რადგან ისე იცლება, როგორც ნისტის ტრეინინგ სეტი, აქედან გამომდინარე ბევრს მე უჭირს ხოლმე დაწევა. ან არ თმარაზე ვლაპარაკობთ. Ну, რა თქმა უნდა, პრაქტიკაში, როდესაც დიდ ნეირონულ ქსელებზე არის საუბარი, გამოიყენება ხოლმე მილიონობით და შეიძლება მილიარდობით პარამეტრიც. თუ გახსოვთ ეს უბრალოდ რომ შევიხსენოთ, ვილაპარაკეთ ტრეინინგზე, mini batch-ზე, ანუ ერთ mini პორციაზე ტრეინინგისთვის ვიღებდით რაღაც ემრაოდენობის inputs, ემრაოდენობის ვექტორს, მაგალითად m-ცალ სურათს, მაგალითად 10-ცალ სურათს ვიღებთ, 10-ცალ ციფრს. Ну, რა თქმა უნდა, ეს შემთხვევაში შეჭერჩევით ხდება, ავიღეთ 10-ცალი ციფრი, მივეცით, გავაკეთეთ gradient descent-ი, ასწავლეთ, შემდეგ 10-ია, ეს არის mini batch-ი, ხო? n-ცალი დატასეტია, m mini batch-ია, mu, რა თქმა უნდა, დავწერე ლათინურად, როგორც ცვლადი, თქვათ, არის ეს ჩვენი learning rate-ი, ხო? რაღაც შეჭეული რიცხვი, რითაც ვაკეთებთ ამ დიფერენცირებული gradient-ის გამოკლებას, დათვლას, ან მიმატებას, ხო, წაჩოჩებას, ასე ვთქვათ. ანუ ჩვეულებრივი gradient descent-ის ალგორითმი mini batch-ისთვის, ალბათ ამას დიდი ახსნა აღარ ჭირდება, ყველას გახსოვთ. გამარჯობა. უბრალოდ მეხსიერებაში რო აღდგეს, ეს თუმცა აქედან ანათებს, ხო, ეს არის ჩვენი learning rate-ი. დანარჩენი ყველაფერი ჩვენი შერჩევით არ ხდება. Ну, თავის დროზე შედგენილი ალგორითმია.
data set-ის დაყოფა ძირითადად ხდება ხოლმე ჩვენ ვაკეთებდით რომ ტრეინინგსაც ავიღებდით და პირდაპირ ვასწავლდით. ესეთი მიდგომა ზოგადად არ გამოიყენება. სინამდვილეში data set-ი სამ კომპონენტა სამ ნაწილად იყოფა ხოლმე. ამ სამ ნაწილს თავისი ფუნქცია აქვს, არის სასწავლო ნაწილი, რომელიც ყველაზე მეტია ხოლმე. მერე 20% ვთქვათ არის სატესტო, რომ ისწავლის, ის 20% საერთოდ ნანახი არ აქვს და უშვებთ რომ როგორ ისწავლა, ხო? როგორ ანზოგადებს აბსოლუტურად ისეთ მონაცემებზე, რომელთანაც აბსოლუტურად არ ქონია ჯერ შეხება. და არის ვალიდაციის კიდევ ესე 20%, ან 30% გამოიყოფა ხოლმე ვალიდაციის ან cross validation set-ს ეძახიან ნაწილი, რომლითაც ხდება სასწავლო მონაცემების ნაწილია, ხდება ჰიპერპარამეტრების შერჩევა, არქიტექტურის შერჩევა, ხდება ხშირად ვალიდაციის საშუალებით, ხდება ტრეინინგის პროცესის შეფასება, ვალიდაცია, ანუ რამდენიმე მინიბაჩის შემდეგ შეგვიძლია ვალიდაციაზე გავუშვათ, როგორ ისწავლა, როგორ მიდის ჩვენი ტრეინინგის პროცესი, რომ შევაფასოთ, ესე ვთქვათ, ფასი შევგავიგოთ ჩვენი ტრეინინგის და ნუ საუკეთესო მიდგომის შერჩევისთვის არის ამოღებული ეს მონაცემი, ეს validation set-ი. კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პარამეტრი ეს შეგხვდება, ესე იმდენად მარტივია, რომ ამისთვის ცალკე ლექციის დათმობა არ ღირს, ამიტომ შესავალშივე ვიტყვი, ეს არის ტრეინინგის ეპოქა. რა არის ეპოქა? ეპოქა არის მთლიანი ერთხელ მთლიანი ტესტ ტრეინინგ set-ის მთლიანი მონაცემის მთლიანად გავლა. არის ერთი ეპოქა. ანუ ერთხელ გავიარე მინიბაჩებით ამოვწურე. შეიძლება ხდება ხოლმე იტერაცია მთლიან სასწავლო მონაცემებში, ეს არის ეპოქა, შემდეგ ხდება ტესტირება, შეცდომის შეფასება, შემდეგ ხდება იტერაცია თავიდან. ოღონდ თავიდან მთლიან მონაცემებზე გადავლა. ანუ სასწავლო მონაცემების შემთხვევით დალაგება, გადალაგება, ანუ ბანკოს აჩეხვასავით შაფლინგს რასაც ეძახიან, დაყოფა ისო პორციებად და ნუ ანუ მინიბაჩებად და შემდეგ იტერაციის და ტესტირება, შემდეგ იტერაცია ტესტირება თავიდან. ანუ ეპოქებიც ახალი ჰიპერპარამეტრია, ეს გაგვაკლდა თქო, ყოველთვის ფიქრობ ხოლმე, რომ ახალი ჰიპერპარამეტრია, იმიტომ რომ ჰიპერპარამეტრებზე არის დამოკიდებული ძალიან ბევრი ალგორითმები, ცნობილია, მიდგომა ვიცით, არქიტექტურა ქსელის ფაქტურად ჰიპერპარამეტრიუდ არის შესარჩევია, მაგრამ რა თქმა უნდა მანდაც გეუბნებიან საუკეთესოს, მაგრამ შენი ტრეინინგ სეტი ყოველთვის სხვანაირი შეიძლება იყოს, ხო? იქ რომ არის, თქვა, ესეთი მონაცემები, სადღაც ატვირთული რომელიმე უნივერსიტეტის საიტზე ან რომელიმე სამეცნიერო-კვლევითი ორგანიზაციის საიტზე, ჩამოტვირთავ კი ბატონო, ისწავლა კარგი, ამისთვის მშვენიერია ეს ჰიპერპარამეტრები, შენი ტრეინინგ სეტი, ჩვენი კონკრეტული ადამიანი და კონკრეტული ორგანიზაციის ან კონკრეტული ამოცანისთვის ტრეინინგ სეტი ხშირად ძალიან განსხვავებულია და აქედან გამომდინარე ჰიპერპარამეტრების შერჩევისთვის უამრავი ტესტირება და ცვალება არის ხოლმე საჭირო, უამრავი ექსპერიმენტის ჩატარება არის საჭირო, რა ძალიან დიდ დროს მოითხოვს და ამას უნდა ემატება კიდე ერთი ჰიპერპარამეტრი, რომ გაიგონებს ადამიანი, რა თქმა უნდა, ვისაც ესეთი ხშირი შეხება აქვს და გამოცდილება აქვს, მაშინ ლერნინგთან ყოველთვის ფიქრობს, რომ აუ კიდე ერთი ჰიპერპარამეტრი ხაი ამის შერჩევაზე იწვალ. რამდენი ეპოქა გავატაროთ? სანამ დაგიწესეთი ამოწუს საუკეთესო შედეგს. ხო, აი იმაზე ვილაპარაკეთ, თუ შეიძლება სულაც არ მოგწეს საუკეთესო შედეგი. შეიძლება შეწყვეტს გრადიენტი შემცირებას რა. შეიძლება გრადიენტმა შეიძლება შეწყვეტა კი არა, კარგად წავიდეს. კი, მაგრამ შეიძლება ერთ ეპოქანს კი ბატონო, შეიძლება ესე ვთქვათ, მაგრამ ერორი ერორმა შეიძლება შეცირება შეწყვიტოს, ან ერორი გააგრძელოს შემცირება, სწავლება არაჩვეულებრივად მიდიოდეს, მაგრამ სინამდვილეში ყველაფერი კარგად არ იყოს პირიქით. ანუ ოვერფიტი მოხდეს. მე რა ეპოქას ძალიან დიდი რესურსი და დრო ჭირდება, ხო? ეპოქა არის მთლიანი ტრეინინგ სეტის გავლა, მით უმეტეს, ოდესაც რამდენიმე მილიონიანი მონაცემები გაქვთ, გაქვთ საკმაოდ დიდი და მძიმე ნეირონული ქსელის არქიტექტურა, ნორმალური და საშუალო, ვთქვათ, სიძლიერის მანქანები თავის ყველა აღჭურვილობით, მაინც კი დიდი დრო ჭირდება, მაგალითად, ბოდიში შეხვა იმიჯნეთზე აი ესეთი 2015-ის გამარჯვებული ხო იყო RESNET-ი, რეზიდუალური ნეირონული ქსელი და Inception-ი იყო Google-ის და ამის მიქსი გააკეთეს, Inception RESNET-ი დაარქვეს. მეც კარგად ვიცვალე ოღონ გადატრეინინგებაზე, მთლიან ტრეინინგზე. საკმაოდ კარგი მონაცემების მანქანა ზუსტად არ მახსოვს რა იყო, ლაპარაკი იყო რომ ამის დატრეინინგებას, თქვათ, რამდენიმე ეპოქას.
თითზე ჩამოსაცვლელი. ყველა ეპოქა ყოველ თითზე ჩამოსაცვლელი, ვთქვათ 5 ეპოქაზე, 10 ეპოქა, შეიძლება 60 დღე დაჭირდეს გეუბნები. 60 დღე ნიშნავს, რომ 2 თვე ატრეინინგებ, 2 თვის მერე მიდიხარ, არც ეს უკვე ისეთი ამოცანები. შესაძლებელია რაღაც პატარა ერთი პატარა პარამეტრი, აი აი გამომრჩა. თან ეს არ არის ესეთი რამე, რომ აი unit test-მა რომელიმე ტესტმა უცებ გითხრას პასუხი, მალევე სანამ გაუშვებ და ატრეინინგებ და დაიოდები 60 დღე ვთქვა. თან თუნდაც 5 დღეც კი უკვე მნიშვნელოვანია, ხო, ამდენი წვალება, მაგრამ ერთი თვე ვიწვალე, აი ხა მე წინა თვე თვენახევარი ვიწვალე, აი ეს ეს უნდა შემეცვალა, ეს უნდა სულათი უნდა დამეპატარებინა, არ უნდა გამეზარდა, იქ თურმე გვერდზე გავიდა და ვეღარ ცნობს და აგერ ხალხი არის ამის შემსწრე და იციან რამდენი წვალება გიწევს, გისმენთ? კი. ოვერფიტი არის გაზეპირება. არა გააზრება, არამედ გაზეპირება. ხო და აქედან გამომდინარე ეს გაგვაკლდა, ამიტომ დავსვი. ეს არის ეპოქა, ვეძებდი მეთქე აი მე სურათი ტრეინინგი ეპოქისთვის მომეძებნა, ამომიგდო სურათი ეპოქა, მე მგონი ვიღაცას მაინც უთამაშია ეს თამაში. თქვენ ხართ უკარასკელი რობოტი, გარდიანი, ანუ ძველი ესე რა თქმა უნდა. აი ეს არის ჩვენი ტრეინინგ ეპოქები, აი ეს ბოლო ეპოქაზე უკვე ესე რჩება ხოლმე ჰიპერპარამეტრები, უკვე რჩება ერთადერთი და განუმეორებელი. მაგრამ ნუ სამწუხაროდ ეს არ არის სუფთა მათემატიკა, რომ რაღაც ერთადერთი და განუმეორებელი გქონდეთ. ყოველთვის შეიძლება უკეთესი შერჩევა. გაუშვა ტრეინინგი, ავიღოთ 50000 მონაცემია მისჭი. ესეც იქ წერია მაქვს გადატრეინინგებული, მაგრამ აზუს არ გამითვლია. ვენდოთ ამ კაცს მე რომელიც იქაც ვიყენებ ხოლმე, რომელზეც მეგითითებ, თუნდაც საკმაოდ კარგი ენით წერს ეს კაცი. თუმცა ერთი წიგნი აზუს არის საკმარისი. ავიღოთ 10000 მონაცემი, გაუშვათ 400 ეპოქა. უფ, кай მომად გაუშვია. ლენინგრადი 0.5 მიცეთ, მინიბაჩი იყოს 10. ანუ 10-ად საიღებს და ეს ჩვენი ლენინგრადი მიუ, რომელსაც ხშირად ინგლისურად წერ, არის 0.5. ქსელი სწავლობს კარგად, შეცდომა მცირდება, სიზუსტე იზრდება, რაც თქვენ თქვით. ან ზოგადებს ცუდად, ან ტესტირება გვაძლევს არც თუ ისე კარგ შედეგს, ან აღარ გვაძლევს კარგ შედეგს, ან პირიქით, რაღაც უკან-უკან მიდის. დაახლოებით რომ შევხედოთ, ეს არის ცოდნა, ეს არის გამოცდილება, ხო, ყველა წერტილთან რაღაც გზა აქვს მიხვედრი. ეს არის ოვერფიტი. აკაც გზა ყველა წერტილთან მის გზა არის ნაპოვნი. მე მგონი წესტ პირიქით უნდა იყოს, იმიტომ იმრუდე ოვერფიტთან უფრო დაშორებულია ხოლმე. აი მაგალითად ტრეინინგის ერორი, ხო, კოსტი რო შევაფასოთ, ის დაბლა მიდის, თუ დააკვირდებით მე 400 ეპოქაზე საკმაოდ დაბლა არის. ფაქტობრივად ისე კარგი დამრეცი წირია. კარგად მიდის ტრეინინგი ამ ეპოქების მიხედვით, თუმცა ეპოქა თვითონ დიდია. მაგრამ შეიძლება ვთქვათ, რომ 99-99% სიზუსტე აქვს ჩვენს მონაცემს თუ ოვერფიტინგი ხდება. სინამდვილეში გამოდის, რომ ტესტი თუ დააკვირდებით, აი სადღაც აქვს ეს ეპოქების რაოდენობა. ძალიან დაბლა ჩამოვიდა, კარგად მიდიოდა ტესტი, მაგრამ შემდეგ ტესტი შეფასება შეცდომის გაიზარდა. საქმე კარგად კი არ წავიდა, გაუარესდა. ხო, თვითონ აკურატულობა, ანუ სიზუსტე, ნუ ერთი იყო შეცდომის დაბლავარდა. აკურატულობა თითქმის 100%-ია მისული თუ დააკვირდები. ტრეინინგზე და არა ტესტზე. ტესტის აკურატულობა პირიქით. პირველი ის რა იყო? რომელი? არა ის. ესა? პირველი ეს არის ტესტზე, ანუ ხო გავყავი ტესტზე, უკვე ნასწავლი როგორ ისწავლა, გავუშვი ტესტზე, თითო ეპოქის მერე, თითო ჯერ გავუშვი ტესტზე. Ну, შეგავუშვი validation-ზე შეგვიძლია. Да, როგორ მოიქცა? აკურატულობა ზევითავიდა, ანუ მართლა კარგად ისწავლა, ზუსტად მეუბნება თითქმის პასუხს ტრეინინგის დროს, ხო? მეუბნება, რომ ერო თითქმის 0-ია, აქედან გამომდინარე აკურატულობა თითქმის 1-ია, ხო? მაგრამ ტესტის აკურატულობა ტესტზე რო გავუშვებ, ხო, ძანცვალებადია და არც თუ ისე მდგრადი და არც თუ ისე სახარბიელო მონაცემია. თუ დავაკვირდებით ეპოქების მიხედვით, ტრეინინგზე და ტესტზე ეს ჩვენი აკურატულობა ერთმანეთს დაშორდა, ანუ სიზუსტე ერთმანეთს დაშორდა. არ წავიდა ისე კარგად საქმე, როგორც გვინდოდა, ხო? არის ყველაზე ერთ-ერთი პოპულარული მიდგომა ძველით შეიძლება ითქვას და ინტუიციურად ადვილად რომ მიხვდება ადამიანი, ესეთი მიდგომა არსებობს. ინტუიციურად ადამიანი მიხვდება ადვილად აი ამ ფუნქციით, რას რა მოგივათ იდეათ, აი როგორ მოიქცეთ? აბსოლუტურად სწორია, ამას ყია early stopping-ი, ესეთი მიდგომა.
სადღაც შევატყოთ, ნახე მეათე ეპოქაზე გაჩერდი ცოტა რთულია ხშირად, ხო თქვა, მეათეს კი არა, თქვა, აქ შეიძლება თქვა, რომ უი, რა კარგად არის საქმე. მაგრამ შეიძლება უკეთესად არ წავიდე საქმე. სადაც გაუარესებისკენ რო დაიძრება საქმე, მე გაჩერდე. მაგრამ ეს ახლა ხშირად ესე რომ ესეთი მიდგომა ესო მარტო ესეთი მიდგომა იყოს early stopping-ი, ვაკვირდები სწავლების პროცესს და როდესაც შეცდომა იზრდება, ანუ წავიდა უკვე დისკენ შეცდომა, ვაჩერებთ იტერაციებს. რიგ შემთხვევებში მუშაობს, ხშირ შემთხვევებში მუშაობს და ხშირ შემთხვევებში ერთ-ერთი პოპულარული მიდგომაა რეგულარიზაციის, ესე ვთქვათ, მაგრამ ჩემი გადმოსახედიდან ესე მარტო ეს მიდგომა ვიცით რას გავს, აი თამაშს ვთქვათ ბირჟაზე. აი ხა დოლარის კურსი ყველაზე ესეთ პოპულარო დააკვირდეთ, აი როდის აი ხა ხო დაიწყო გაძვირება გავჩერდეთ, მაგრამ სამწუხაროდ ამ თამაშით ყოველთვის მოგებული ვერ ვრჩებით ხოლმე, უკეთესი მეთოდი არსებობს, ჯობია უკეთეს მიმართო, ხო? ეპოქაზე კი არა, მე ასე იტერაციაზე ვქვა. ყოველ 100 იტერაციის მერე, აი 100 თუ არის იტერაცია, ჩეკპოინტი შევინახოთ, ჩეკპოინტებს ინახავთ ხოლმე, ანუ ამ დატრეინინგებულ დატას ინახავთ და ნუ წავიდა უარესობისკენ, ჩეკპოინტს მიუბრუნდით და გამოიყენეთ. რაღაც ძალიან კარგი მოსწავლე შეიძლება გავაჩერდეთ რაღაც მომენტში და ვუთხრათ, რომ ამდენი აგუნდა გესწავლოთ. ხო, დაზეპირებაა. რო შევატყობთ, რო კარგად სწავლობთ ეს მოსწავლე, უნდა გავუშვათ ფეხბურთის სათამაშოდ, ქუჩის ბიჭებთან ჩაუშვათ ცოტა, ვასწავლოთ რაღაც ცუდი რაღაცები, ხო, ჩხუბი. ცოტა ხულიგანი გახდი, თორე ხო ხედავ უკვე ზედმეტები მოგდის. ეს ხდება ხოლმე, ცხოვრებაში ხდება ხოლმე. ხო, მე იძახიან ქუჩა აკადემიაო. რასაც მე დიდი და დავეთახმები ხა. აკადემია არ ამგონი. ეხლა მე იქით მივდივარ თუ აქით? ხო, ნუ early stopping-ი და checkpoint-ები ძალიან ხშირად. ხო, არ დამეწერია checkpoint-ი და არც გამახსენდა ეგეთი რაღაცა, რომ დამეწერა ახლა. კარგია, რომ ეს შენიშნა მომეცით, როცა ადამიანი მუშაობ რაღაცაზე, ზოგიერთი რაღაცა ისე მარტივი გონია და იმდენად მეც overfit-ი მაქვს, ხომ გონია, ჩვევაში მაქვს გადაზდილი, ისე მგონია, რომ ეს ისედაც ყველა მიხვდება რა თქმა უნდა ახლა მას და ან არც ფიქრობ, რომ ეს უნდა გამომეტანა, დამეწერა და ამ დროს შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი რამ გამოგჩეს. მე ვფიქრობ, რომ თქვა შემდეგ შეხვედრაზე თუ აქ ძირითადად გავივლით უკვე ისეთ ნაწილს, რაც უკვე კოჩში შეიძლება ჩახედოს ადამიანმა და ეს რა არისო იკითხოს, ესეთ რაღაცები თითქმის ამოვწურავთ. მთლიანად არის, რომ მთლიანად ამოვწურავთ, მაშინ ჩვენ ვიგებით აბსოლუტურად ყველას ფრისოდენი ამ სპეციალში და რაღაც დიდ ნაწილს ამოვწურავთ და კოჩში რო ჩავხედავთ, მინდა რომ შემდეგ შეხვედრაზე თქვა ნისტი დავატრეინინგოთ, ჩვენ ცადოთ კოდიც მოვიტანო. თუ თქვენ სხვა არქიტექტურა, სხვა იმპლემენტაცია გნევა, თქვა, მე ძირითადად TensorFlow-ს ვიყენებ ხოლმე. თუ თქვენ გსურთ მე ან ტორჩზე დაწეროთ, ან კაფეზე გამოიყენოთ, ვის რომელი ენა უფრო გეხერხებათ და რომელი უფრო მოგწონთ, შეიძლება Deep Learning 4G-ზე მოეწონოს, ან რომელიმე სხვა არქიტექტურაზე. TensorFlow-ზე მოვიტან Python-ის კოდს, Python მარტივია, ყველასთვის გასაგები იქნება, მე მგონი აქ ვინც ავარ, თუ ვინმესთვის გასაგები არ იქნება. აი, ვეცდები რომ ძალიან მარტივად ეს ყველაფერი ავხსნა იქ. ჩათვალეთ რომ ყველაფერი რაც მე ქართულად მიწერი, იქ ინგლისურად ეწერება. Python-ი ესეთი ენაა. ხო და ტორჩი ლუაზია, კაფე C++-ია და მე თქვენ შეგიძლიათ ის არქიტექტურას მოკიდოთ ხელი და უბრალოდ გადაწეროთ სხვა ენაზე, ან მოძებნოთ პირდაპირ არქიტექტურა. და ეს ფლოს მაგალითს მოვიყვან. დაწერილი მეც მაგ რამდენჯერმე დაწერილი არსებობს პირდაპირ სორსები მაგის და შევარჩიოთ და საუკეთესო და მოვიტანოთ და შემდეგზე ჩვენც დავატრეინინგოთ NIST-ზე ჩვენი რაღაც პატარა ნეირონული ქსელი მოყვეთ არქიტექტურაზე და გამოვიყენებთ თქვათ სხვადასხვა იქრო იქნება თქვათ დროპაუტი ან რეგულარიზაცია გამოყენებული რომელიმე ადამიანი მიხვდება რაზია ლაპარაკი ხო ადამიანი ჩვენ მიხვდებით რაზია ლაპარაკი. ну ახლა ყველაზე პოპულარული რეგულარიზაცია რაც დღეს დღეობით გამოიყენება არა ყველაზე ესეთი კლასიკა და თან პოპულარული არის L2 რეგულარიზაცია
ცოტა უცნაურად ჯერ ელურსები მე ელერც, მაგრამ პოპულარობით შევაფასე და არა ინდექსით. ელური რეგულარიზაცია, თუ წარმოვიდგენ ჩვენს შეცდომის ფუნქციას, რომელიც ბატონო პატა მახსნა წინაზე და უბრალოდ დავამატებთ კვადრატების ჯამს ყველა წონის გამრავლებული რაღაც კიდე ერთი ჰიპერპარამეტრი და კიდე ჰიპერპარამეტრი და კიდე ჰიპერპარამეტრი, მაგრამ ამის შერჩევაზე ცოტა ოდენ ორიოდე სიტყვას ვიტყვით და გაყოფილი ორ გაორმაგებულ რაოდენობაზე მთლიანად ჩვენი ტრეინინგ სეტის. Ну, я орзе гаყოფა, рато ხდება თუ მიხვდებით, აბა ვინმეს თუ გაქვთ. ნახევარს იღებ და წარმოებული შემთხვევაში აქედან კვადრატები წინ გადმოჩვენება და დარჩება მარტო აი ეს ლამდა გაყოფილი ენზე. ხო, კარგია, კარგად მოდიხართ, მომწონს. ხო, ეს ჩემ ბლეკბორდია, დაფა. აქ რა მინდოდა მე თქვა რომ ლაპარაკი არის აა დავაჭერ და წერის დროს ხო? ანუ ერთხელ დააჭერ საშნელი ერთხელ დააჭერ. უი, რა კარგია. აი ეს არის ბლეკბორდი და შეიძლება სლაიდებში აღარ იმას ნახოლმე. აი ბლეკბორდი და ეს გადართავს ისე პრეზენტაციას. ამ ეს უბრალოდ იმისთვის მაქვს მე თვითონაც გამახსენდეს. და წაკვირვატყობე უბრალოდ ესე გავაკეთოთ. აა კარგია, დიდი მადლობა. ამათ გავიხსენებ ხოლმე გადავარ ბლეკბორდზე. ნუ სინამდვილეში ლაპარაკია რომ ჩვეულებრივი ჯამი რო აგვეღო პარამეტრების და ჩვეულებრივი ჯამი რო აგვეღო წონების თქვათ აქ რაღაც თავისი ჰიპერპარამეტრებით. ნუ უბრალოდ ამ ნაწილზე რო ვისაუბროთ. ფუნქციურად ეს რა არის? როგორი ფუნქციაა? ერთია დადებითია, მეორე ფუნქცია წრფივია. კვადრატების შემთხვევაში პოლინომიალურია. არაწრფივი ფუნქცია ჩვენთვის ჯერ ერთი წარმოებული შემთხვევაში არ ხდება მისი გაკონსტანტება, მეორე კიდევ ის არის რომ ჩვენ გვინდა რომ წონებზე რაღაცნაირად დამოკიდებული მაინც ვიყოთ. ამ ნერე არითმეტიკული გადაქმნებით გრადიენტ დესენტის შემთხვევაში ნახავთ რომ ამ წონაზე ვრჩებით დამოკიდებული და ეს იყოს წრფივი ხო, გამოვიდოდა რომ აი ეს ნაწილი იქნებოდა მარტო რეგულარიზაცია. ხო, უკვე გაწარმოების დროს და არა დანარჩენი წონები. წონები უკვე აღარ ითამაშებდნენ აქ როლს, თუმცა ამაზეც ვილაპარაკებთ. რაც შეეხება იმ ნაწილს, რომ ეს იყოს დადებითი და არ ჩამოვიდეთ, თქვათ, არ ჩამოწდეთ უარყოფით. ნაწილში არ გადავიდეთ, შეგვიძლია ეს დაგვეწერა, ხო? თუმცა ამაზე ვილაპარაკებ და აი ამ მაგალითსაც მოვიყვანთ. ანუ პოლინომიალობა გვაძლევს ჩვენ საკმაოდ ისეთ მოხერხებულ ფუნქციას, პოლინომიალური ფუნქცია საკმაოდ მოხერხებულია, ასე ვთქვათ, როგორ ჯოხით რთულია ვთქვათ საზღვის გავლება ორ მოკამათე მეზობელს შორის, მაგრამ თოკით უფრო ადვილია, ხო? თოკით შეგვიძლია უფრო ადვილად ესე დავდოთ ეს თოკი, დავხაროთ და კარგად გავავლოთ საზღვარი. დაუბრუნდეთ ხო ჩვენ იმას. კარგი. ეს კარგი იყო, დაფა ძალიან მომეწონა, დიდი მადლობა. აი მაგალითად უნცირეს კვადრატთა მეთოდით როდესაც ვაკეთებთ ხო შეცდომის შეფასებას, რეგულარიზაცია ამ შემთხვევაში არის ელორი რეგულარიზაცია უბრალოდ ამის დამატება, ეს არ ვიცი ჩვეულებრივად. რატომ შეგვიძლია არც დაგვეწერა და ზოგადად თუ განვაზოგადებთ ორივე ფუნქციის აი უცირეს კვადრატა მეთოდში შეგვიძლია ერორ რეგულარიზაციის გამოყენება cross entropy validation ქვია. ხო, cross entropy-ის შემთხვევაში შეგვიძლია ერორ რეგულარიზაციის გამოყენება და საერთოდ ზოგადად შეგვიძლია ერორ რეგულარიზაცია არის ძალიან ზოგადი მიდგომა, ეს თუ იყო ჩვენი შეცდომის ფუნქცია, ძველი, აი ხა შეცდომა უკვე ესეთი იქნება, დღეიდან ეს იქნება შეცდომა, დღეიდან ეს იქნება ბელათი, ასე ვთქვი, დღეიდან მე ვიქნები რაც ვიქნები ამას. ერთი შეკითხვა, აი რეალურად ეს რეგულარიზაცია რაზე გავლენას ახდენს შეცდომის ფუნქციაზე? ანუ წონებს უწესებს საზღვარს. გაიზარდოს. ძალიან დიდი წონებით რო ვასწავლოთ, მე როდესაც ვაძლევ სურათს და სადღაც პიქსელში არის სადღაც ცვლილება. ეს პიქსელი დარბის ხო? რაღაც წონებზე ყოველთვის ბრალდება. ეს რა კარგი რამე მისწავლე. ანუ
იმ ერთ პიქსელს თავისი გზა აქვს. აი ეს არის ერთი პატარა პიქსელი, ხო? ეს აქ წავა მე, აქ წავა მე, ესე წავა მე, აი თქვა წარმოვიდგინოთ რაღაც ესეთი რთული გზა აქვს და ყოველთვის, ну, სხვა წონებთან შედარებით, ყოველთვის რაღაც წონაზე ხდება გადამრავლება. და აქედან ერთ-ერთი ძალიან დიდია. თქვა ეს. ეს რო შეიცვალოს ერთი პატარა ელემენტი, ერთი პარამეტრი, უბრალოდ ერთი ჩვენი ხო ტრეინინგ სეტის ერთი პარამეტრი ან ტესტირების დროს ტრეინინგზე ესე იყო, უკვე მოერგო ეს დიდი წონაც, ხო, დიდი დარჩა, მაგრამ მოერგო. მაგრამ უკვე ტესტზე მივედით, ან უკვე ცხოვრებაში ვიყენებთ და ერთი პატარა ძალიან პატარა ცვლილება მოხდა, ხო, განზოგადება ნიშნავს, რომ ინტერპრეტაციები აკეთოს. პატარა ცვლილება როდესაც მოხდა, ამ დიდმა წონამ დიდი ცვლილება გამოიწვია უკვე შეცდომაშიც. დიდი ცვლილება გამოიწვია შედეგს. კი, კი, კი. ხო, და რაღაც საზღურები დაუწესოს, რომ ძალიან უ გაიქცევი. აი ეს გააკეთოს. დიახ. ხო, ანუ წონად, რაღაც წონად ძალიან გაიზდება ეროზია. პატარა ცვლილებაზე უკვე ეროზია იმოქმედებს ძალიან. გაიზდება ძალიან დიდ ზემოქმედებას მოახდენს უკვე შედეგზე, ხო? ეროზიაც, ну, აქედან გამომდინარე პასუხსაც, დიახ. ესე იგი, ანალოგია გავაკეთე ბუნებრივი ნეირონული ქსელთან, რა გვექნება, რომ ადამიანის თვეში ერთი ნეირონი და მეორე ნეირონთან დამაკავშირებელი გარემო ძალიან დიდი გამოდის. ამის ეკვივალენტია ცუმის გაზრდა. ცხადია, რომ ეს არხები ხო მეტნაკლებად ერთნაირები არიან. შეიძლება თქვა 10-ჯერ მეტი იყოს მეორეზე, მაგრამ არა 1000-ჯერ და 10000-ჯერ მეტი. ეს რეგულარიზაცია პრინციპში ძალიან ბუნებრივია და რა ბუნებრივი ნეირონი ქსელში ხდება, მასთან არის შესაბამისობაში. აი ეს ნეირონული რეგულარიზაცია, რომელიც ლევანი Павлов, მე მგონი გასაგებია. ჩვენ თუ უბრალოდ წარმოვიდგენთ градиენტის გამოთვლას ეროვნული რეგულარიზაციის შემთხვევაში, უკვე როდესაც ეროვნული რეგულარიზაცია გვაქვს, უკვე აი ესეთ რაღაცა დაემატება ამ ჩვენს градиენტს. ნუ ეს დარჩენ განუდება, ხო? დარჩება ის შესაბამის ის წონა მხოლოდ რომელ წონაზე რომელი წონითაც ვაწარმოებთ. დარჩენ განუდება კვადრატის შემთხვევაში და ის მეორე კვადრატული ფუნქციის წარმოებული ორი წინ გამოვა, 2 და 2 აქ შეიკვეცება და დარჩება ესეთი რაღაც. Ну, დღეს ჩვენ არ ვილაპარაკებ ბაიასებზე, ხო? ეს მინდოდა რომ დამეწერა ახლა, მაგრამ არ ვიცი, არის საკვინმე ვისთვისაც რთულია ამის გააზრება, რომ x კვადრატის წარმოებული არის 2x-ი. ან მაგალითად x კვადრატის წარმოებული y-ით არის 0. იმიტომ რომ წარმოებული ხდება აბსოლუტურად სხვა ცვლადით. რავიცაც ფუნქციაში წარმოებული ხდება სხვა ცვლადით და მარტო ის ცვლადი, როდესაც არის 0-ია, ჩათვალეთ, რომ კონსტანტის წარმოებული ამ შემთხვევაში იმას წარმოვიდგენთ როგორც კონსტანტას. აქედან გამომდინარე, წარმოებული შემთხვევაში ზუსტად დარჩებოდა 2 ნიუ ლამდა და გაყოფილი 2-ზე, ხო? 2 n-ზე და დარჩა ლამდა n-ი W-ზე უფრო სწორად ნიუ-ზე. ბაიასების შემთხვევაში საერთოდ არ თამაშობს არავითარ როლს რეგულარიზაცია. დღევანდელ ჩვენ ლექციას ბაიასების რეგულარიზაციაზე არ ვილაპარაკებ და საერთოდ მე მგონი არც ვაპირებ მაგაზე დიდად ლაპარაკს. ძალიან დიდ დროს წაიღებს, თუმცა არსებობს ბაიასების რეგულარიზაციაც. ბაიასი ამ შემთხვევაში თქვენ თუ დააკვირდებით, თქვენ თუ გაიხსენებთ ბაიასი როგორც წონა ფუნქციას, ეს არის მართლა გადახრა. და არ არის დამოკიდებული პირდაპირ არ ხდება ამის პიქსელთან ჩაბმა ან მონაცემთან ჩაბმა. ეს ამ ეს მეორე შემავალი მონაცემია და როგორც ხდება ჩვენ ეს ინტუიციურადაც ადვილად წარმოვიდგენთ, რომ ბაიას ხშირად ესე ხატავენ ხოლმე, ხო, ერთ ნეირონს ამატებენ. ეს რა კარგი ამბისტოლე. ეს არის ხომ მთლიანად წაშლა. მაგალითად თუ არის აქ რამდენიმე ნეირონი, ხო, თავის ზონებით, ბაიას შემთხვევაში აი აქ ამატებენ ხოლმე რაღაც ნეირონს, რომელსაც ისვრის ერთს. და ამის წონას დავარქვათ უკვე შესაბამისი B. მაგრამ აქ ინპუტები არ შედის. აა, ნახეთ აქ არ წერ, თუ წერს. აი აქ შედის, ხო, თქვათ ინპუტი. Ну, შეიძლება სხვა ნეირონიდან სადღაც შუა ნაწილი გავიყოთ. ეს არის, მაგრამ აქ არაფერი არ შედის და აქედან გამომდინარე, ბაიასი ინტუიციურად თუ წარმოიდგენთ, ხო, ის არ ახდენს ამ ხელა გავლენას მონაცემის ცვლილებაზე. თუმცა მაგის რეგულარიზაციას არსებობს, ამ ხელას არ ახდენს, მაგრამ გავლენას ყოველთვის ახდენს. არსებობს ამის რეგულარიზაციის საშუალებებს და ამაზე შეგვიძლია თავისუფალ დროს წავიკითხოთ
მე მაგალითად რასაც ხო ტესტავდი არქიტექტურას, იქ იყო ბაიასების რეგულარიზაცია გამოყენებული ამ ბოლო პერიოდში. მე რასაც ტესტავდი. შეგვიძლია მერე ჩვენ თვითონ ნახოთ და თუ ვინმე სურვილი ექნება ამაზეც ისაუბროს. მე ჯერჯერობით არ ვაპირებდი ძალიან ბევრი საქმე არ ჩავეტევით დროში. Ну, элементарული არითმეტიკული გარდაქმნები გავაკეთოთ, ხო, უბრალოდ მათემატიკური გარდაქმნები რაღაც გავიტანოთ ამ შემთხვევაში წონა ფრჩხილებს გარეთ. მივიღებთ აი gradient descent-ის ასეთ ფუნქციას, არაფერი არ შეცვლა. ეს იყო ძველი gradient descent-ი თუ გახსოვთ. აი ეს იყო კლასიკური. წინ უბრალოდ აი ეს წონა გამრავლდა 1 მინუს მიულამდა გაყოფილი n-ზე. და წონა გამრავლდა. ბაიასების შემთხვევაში ყველაფერი ისევე დარჩა. ანუ learning rate-ი გამრავლებული ამ ჩვენს გადახრის კოეფიციენტზე. ო, ეხლა ჩვენს კოეფიციენტზე. წონაზე ზემოქმედებს. კი, და მოქმედებს წონაზე. აი, ეკიდან ჩანს პირდაპირ როგორ შემოსაზღვრავს ეს წონას, თუმცა წონასთან დამოკიდებულია. მეორე ტიპის რეგულარიზაციაზე რო ვილაპარაკებთ, იქ უკვე კონსტანტა გვექნება. ხო, ანუ თავარი მოქმედი ირი უკვე gradient descent-ის შემთხვევაში გახდა აი ეს. Ну, мини-батчის შემთხვევაში თუ ავიღებთ мини-батч, აბსოლუტურად შეგიძლიათ თქვენ თვითონ აიღოთ მე კალამი და ფურცელი და თქვენ თვითონაც ცადოთ ეს мини-батчის შემთხვევაში არაფერი არ შეიცვლება, უბრალოდ გაიყოფა m-ზე. ხო? და мини-батчის შემთხვევაში ზუსტად იგივე გარდაქმნებით მივიღებთ თუ ზემოქმედება ხდება წონაზე და მატჩის თვითონ მონაცემი აფერ შუაში არ არის ამ შემთხვევაში. შეგვიძლია უბრალოდ ესე ჩავწეროთ, არ ჭირდება მას ბევრი ის. ამ ცალკე აღარ დავა კონკრეტულად, თქვენ შეგიძლიათ ცადოთ. ანუ ამის დემისტიფიკაცია დავარქვი ახლა, ხო, ადამიანმა წარმოიდგინოს რაშია საქმე, ხო? ინარჩუნებს ცირე წონებს, ესე ვთქვა, ცირე, რა თქმა უნდა, ბჭალებში აქ არ არის ლაპარაკი ძალიან ცირე წონებზე. ცირე წონა არის ცირე აქტივაცია. ანუ რხევა მცირეა, ხო? გადახრები ძალიან მცირეა. მცირე ცვლილება მონაცემის პარამეტრში არ იწვევს უკვე დიცვლილება შეფასებაში. რაზეც ვილაპარაკეთ წინათ ეს ქონდა ეს სლაიდი და მინდოდა ამაზე ლაპარაკი. ანუ ელორი ტრეინინგით, უკვე ელორი რეგულარიზებული მონაცემი, იგივე ტრეინინგი, რაც ზევით აღწერეთ, იგივე პარამეტრებით ყველაფერი ავიღოთ ელორი ტრეინინგი და ელორი რეგულარიზაცია და გავუშვათ სასწავლად. აბა ეხლა რას იზამს, ხო? როგორც ხედავთ, ტრეინინგ დატაზე შეცდომა ისე მცირდება. მე მგონი იქ უფრო კარგად მიდიოდა საქმე, ვიდრე აქ, ხო? 400 ეპოქაზე იქ სადღაც აი აქ ვიყავით, ხო? არ მახსოვს ზუსტად. ხო. ხო, მაგრამ ბიჯი სხვა იყო, ანუ ნელა მიდის დახრა, ტრეინინგი ისე კარგად ვეღარ და რა თქმა უნდა, მაგი ისედაც ხადია, ხო, კიდე დაგვემატრე ჰიპერპარამეტრი, ფუნქცია გართულდა და ემატა პოლინომიალობა, ხო? ხო, ფუნქციას როდესაც ემატება დიდი პოლინომი, ხო, ის საკმაოდ უკერტული ფუნქცია, არც ისე უკვე არც თუ ისე უფრო მარტივია, ხო, ამის კალკულაციები გამოთვლა. დროში გაიწელა, ხო? მაგრამ სამაგეოროთ შედეგი უფრო კარგი ტესტი როგორც ხედავთ, სტაბილურად ტესტის შემთხვევაში შეცდომა აკურატულობა სტაბილურად მიდის ზევით, ხო? აკურატულობა უახლოვდება 1-იან მაჩვენებელს. ანუ 100%-იან მაჩვენებელს. აი ამ შემთხვევაში უკვე ტრეინინგი და ტესტის აკურატულობა, როგორც ხედავთ, ერთმანეთს ძალიან ახლოს მისდევს. რეგულარიზაციამ გადაგვარჩინა იმ პრობლემას, უფრო სწორად გამოგვიყვანე. საკმაოდ, ხო, ხო, აი. Ну, რა თქმა უნდა, რაღაც შორდებოდა. რაღაც შემთხვევაში დაშორება შეიძლება მოხდეს და მცირედი დაახლოებათ. მაგრამ არალოდ მიდიოდა მე როგორც ძალიან მიახლოვა და ეს ისევე როგორც სასტარტო. მე შეიძლება შემთხვევითი შეხება. აი, ხო ხედავთ, თავიდან კარგად მიდის საქმე, მე ცოტა დაშორდა, მაგრამ აქ ახლოს არის, მაგრამ აქ აი აქ აღარ არის ახლოს. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს უნდა წავიდეს ახლა 96 საკმაოდ კარგი მაჩვენებელია, ხო? თითქმის 96% აქ სიზუსტეზე ლაპარაკი და 98-ამდე მიდის და საშუალოდ მეგონი ნისტის შემთხვევაში 98%-ს ახსნეს მე მარტივი არქიტექტურების და მოდის ეთებით, ხო, VGG-ს აქვს კარგი შედეგი და თვითონ ლენეცაც კარგი შედეგია. Ну, ელორის ტესტის აკურატულობას თუ გადავხედავთ, აა, უკან დავბრუნდი.
ხო. Ну, ესეც ის პარამეტრი უკვე აი ეს ჩვენ DK, რასაც ეძახიან, დამოკიდებულია სასწავლო მონაცემებზე. Თუ პარამეტრი შერჩევის ერთ-ერთი საშუალება, თუ N-ი არის ძალიან მცირე, თვითონ ეს პარამეტრი ძალიან მცირე უნდა შევარჩიოთ, რომ ძალიან დიდი გავლენა არ მოახდინოს, ხო? N-ზე მცირე უნდა იყოს S. ეს კლიენტი ერთზე მცირე უნდა იყოს, რა თქმა უნდა, უარყოფითი რიცხვი და უარყოფითი დიდი არ უნდა მივიღოთ. N-ის დასთან ერთად სასრულებელია თვითონ პარამეტრი DK. შევცეთ, კი, მე მგონი გავზარდოთ, ხო, რომ DK ლამბდას იამშვით. ხო, ხო. მიუ ლენინგრეიტია, ლამბდა არის ამ შემთხვევაში ჩვენი. DK კლიენტად ამას ეძახიან ხოლმე გადახრას. ამას DK-ის პარამეტრი ქვია. და შევცილოთ ის გავზარდოთ უფრო სწორად ისე, რომ ეხლა ეს ძალიან დიდი რო გახდება, ეს უკვე თითქმის განულდება, ხო? ამის ხო გითხარით კიდევ ერთი ჰიპერპარამეტრია, გიოცავთ საწვალებელი კიდევ ერთი საწვალებელი დაგვემატა. მაგრამ ნუ თქვენ თუ ხდებით, რომ ძალიან როცა დიდია n-ი, ეს ცოტა დიდი უნდა იყოს, რომ ეს არ განმოვდეს. იმიტომ n-ი როცა ძალიან გაიზრდება, ეს უკვე უსასრულო ციერე გახდება ხოლმე. ძალიან ციერე გახდება, უსასრულო ციერე ჩვენ შემთხვევაში არ ხდება, მანქანების შემთხვევაში. ხო, ნუ პოლინომიალობა და ლინეარობა უკვე გავიარეთ და ორიოდე სიტყვით თქვი ამაზე. ნუ ელექტრი რეგულარიზაცია, ელექტრი რეგულარიზაცია იყო პოპულარული, არის კიდეც რიგ შემთხვევაში ალბათ ძალიან პოპულარული. რაც თენგომ გითხრა, ზუსტად იმაზეა ლაპარაკი, რომ დაცული იყოს დადებითობა, ანუ არაუარყოფითობა და ამ შემთხვევაში ორი დაბლა აღჭირდება, იმიტომ რომ წარმოებულ შემთხვევაში ზოლი წინ არ გადმოხდება. და პირდაპირ წერტ ლამდა ეს ჩვენი ლამდა, ანუ DK-ის პარამეტრი გამოიყენება ზონების მოდულების ჯამზე. სადავი. ანუ ეს gradient descent-ის შემთხვევაში, gradient-ის გამოთვლის შემთხვევაში, წარმოებულის გამოთვლის შემთხვევაში თუ შევხედავთ, არის signum-ი, ხო? ზონის signum-ი. და აქაც თუ წარმოვიდგენთ უკვე gradient descent-ს, ხო, თავის გარდა. ეს არის წარმოებულის გამოთვლა, ეს არის უკვე gradient descent-ი, ხო? უბრალოდ ჩაემატება ეს პარამეტრი. ამ შემთხვევაში signum-ი და მეტი არაფერი, ეს არის სტატიკური. არ არის დამოკიდებული წონა დიდია, პატარა, წონის ნიშანზეა დამოკიდებული, მეტი არაფერზე, ხო? ხო? ხო, ანუ ელექტრო რეგულარიზაციების შეფასება თუ გვინდა, ორივე ხელს უწყობს წონების შეკუმშვას, ესე ვთქვათ, ხო, რაღაც საზღვარში მოქცევას. ერთ შემთხვევაში წონის პროპორციულად, მეორე შემთხვევაში კონსტანტით, ხო, ფაქტიურად. წონის მათო ნიშნის პროპორციულად. ეს ფაქტი შეიძლება ითქვას, რომ კონსტანტა რიცხვია, ხო, ან მინუსით იქნება, ან პლუსით მეტი არაფერი. არაფერი არიცვლება მეტი. ну ახალ მოგვიგია რეგულარიზაცია ამ b პარამეტრზე, ამ გადახრის პარამეტრზე, ხო, ბაიასის პარამეტრზე არსებობს მათი რეგულარიზაციების არ გვაძლევს. აი ხო, მაგალითად ჩვენ შემთხვევაში მიიწერ რომ ვილაპარაკოთ და b-სთვისაც ვთქვათ, ელო რეგულარიზაცია გამოგვეყენებინა, არ მოგცა ძალიან დიდი შედეგი და აქედან გამომდინარე უბრალოდ შევიცოდოთ ეს ჩვენი მანქანა და დროც დაუზოგოთ, აღარ გავუკეთოთ b-ს კიდე რეგულარიზაცია და არ გავართულოთ გამოთვლის სიჩქარე. არ შევიცოდოთ გამოთვლის სიჩქარე, არ გავართულოთ ჩვენი ალგორითმი. კიდევ ერთ რეგულარიზაციაზე, რაზეც მინდა ვილაპარაკო, ეს არის რეგულარიზაცია, ეს არის მაგის ავტორი, ეს არის დროპაუტი და ეს არის ჯოფრი ჰინგტონი. ჯოფრი ჰინგტონზე ხშირად ვილაპარაკობ ხოლმე, თუ მერე და მერე როცა გვექნება შეხება ეროვნულ ცერებთან, ხშირად ალბათ ამ კაცის კვლევებს, ნაშრომებს გადავავლებთ ხოლმე თვალს. ეს არის ადამიანი, რომელმაც რამდენიმე ათეული წელი იმუშავა დიპ ლერნინგზე, ისე რომ ძალიან უპერსპექტივო თითვლებოდა ეს დარგი. და ამის ძალიან ბევრი მიღწევა, ამის დამსახურება დღეს ესახიან Godfather, ანუ ნათლი მამას დიპ ლერნინგის. ამის მოფიქრებული არის ჯოფრი ჰინგტონმა შემოიტანა ესეთი რეგულარიზაციის ესეთი საშუალება, უკვე რაც ყველაზე ალბათ პირდაპირ ერგება დიპ ლერნინგს და სხვა მაშინ ლერნინგის ალგორითმებში, მე მგონი ვერ მოძებნით მაგის გამოყენებას, ამას ქვია დროპაუტი. ანუ წარმოიდგინეთ, რომ 1 ქსელის მაგალითად ავიღოთ და 2 ქსელი დავატრეინინგოთ ნისტზე. თქვათ, ვასწავლით რამდენიმე ქსელს, ან თქვათ 10 ქსელს, რაღაც n რაოდენობის ქსელს ვასწავლით, ერთ სასწავლო მონაცემებზე, ერთ ტრეინინგ სეტზე, რა თქმა უნდა, სხვადასხვანაირი ეპოქებით ვასწავლით, შემდეგ ვასაშუალოთ, ანუ ვიჩეთ საუკეთესო შედეგს და ამიტომ ეს არის საუკეთესო შედეგი, რომელიც უკეთესად ისწავლის სხვადასხვა შემთხვევებში.
აი ხა წარმოიდგინოთ იგივე გავაკეთოთ ოღონდ 1 ქსელის შემთხვევაში, ხო? ვიღებთ რაღაც პორციას მინიბატში, შემთხვევით შეჭევით ვიღებთ hidden unit-ების ნახევარს, ну dropouts. ვიღებთ ნახევარს ამ დამფარული unit-ების inputs და outputs ხელს არ ვახლებთ. და forward propagation-ში და back propagation-ში ვანულებთ აქტივაციის ფუნქციას, ანუ ვამბობთ ის უშვებს nulls, ანუ t-shaft, რამდენიმე neirons. ნახევარს დამარული unit-ების neuron-ებისას. და აი ესე ვასრულებთ back propagation-ს და forward propagation-ს და gradient descent-ის წონების ცვლილებას. ვიღებთ ახალ პოზიციას, ვააქტიურებთ გათიშულ neuron-ებს და ისევ შემთხვევითი შერჩევით ვანულებთ სხვა neuron-ებს. და ვაკეთებთ იგივეს back propagation, forward propagation. უბრალოდ forward propagation, back propagation თავის gradient descent-ით ცვლილებით. ვაგრძელებთ იტერაციას კიდევ და კიდევ. ანუ ყოველი იტერაცი, ყოველი მინიბატჩის შემთხვევაში ნახევარს მინიბატჩის თუ ეპოქის არა, მინიბატჩის შემთხვევაში. მინიბატ ყოველ მინიბატჩის შემთხვევაში ვათამაშებთ თიშავ სხვადასხვა unit-ებს შემთხვევითი შერჩევით. შემთხვევით ამოვირჩევთ ამ unit-ებიდან რომელიღაცას გავთიშავთ, ამოვირჩევთ, გავთიშავთ. დროპაუტზე თვითონ ჯოფრი ჰინტონი ამბობდა, რომ ეს იდეა მომივიდაო, როდესაც მე ადრეც ვილაპარაკე ამაზე, ხო, ექსპერტების კამათი, როდესაც ბევრი ექსპერტი ერთად დასხდებოდა, თუმცა მათ ერთმანეთს აზრი ყველა მიცის, ისინი ვერაფერ ახალს ვერ მოიფიქრებენ. და ამიტომ ჯობია ნახევარი გავიყვანო ოთახიდან, რაღაც ნახევარი მაიკამათოს, ერთ შეჯერდეს რაღაცა, შემოვიყვანო ნახევარი აურიოს იმან, ხო, ყველაფერი და მე ამდენ სხვა ნახევარი გავიყვანო. აი ეს შემთხვევით ჩერჩევით გავიყვანო ხალხი და რაღაც დროის მერე ესენს უყოლა ერთად შევკრიბოდა, საბოლოო დასკვნამდე მივიყვანო. კარგი შეფასება, თუ დაფიქრდები, საკმაოდ კარგი შეფასება. მეორე არის სპორტული გუნდი, რომელიც აი ამ ადამიანმა გიორგი შველიძემ მითხრა, რომ ეს არისო, როდესაც გუნდი ერთად ძალიან კარგად თამაშობს, მაგრამ ერთი მოთამაშეც რომ წავიდეს, თუ დათა გაქვს საქმეო. ან ხშირად ხდება ხოლმე საქართველოსი კომპანიებში ხო, რომ თითოკაც იმდენად მორგებული აქვს თავის ფუნქცია, რომ სამსახურიდან სხვა სამსახურზე რომ გადადის, ოღონ შენ არ წახვიდე და ხან ეჭუბებიან, ხან ეფერებიან და ყველა ის ცდილობენ, რომ ის ადამიანი არ წავიდეს, იმიტომ ეს სხვაგანაც ხდებოდა და ეჭუა ისწავლეს და რაღაცნაირად დელეგირება გააკეთეს, ხო, წოდნის და გაყოფა. ხო. და არის კიდენ მესამე ახსნა დროპაუტის ინტუიციურად რომ წარმოვიდგინოთ, ეს არის რამოდენიმე ქსელის სწავლების შემთხვევა, წარმოვიდგინოთ, იქნება ეს საუკეთესო სარჩევი. ყოველ შემთხვევაში დროპაუტი ამიდია რომ ერთი ნეირონი არ გახდეს ძალიან სპეციალიზირებული, ხო? კი ბატონო. ერთი ნეირონი არ მოერგოს. ამ შემთხვევაში თუ წარმოვიდგენთ შემდეგ ინპუტი, როდესაც აირევა ის ნეირონი იმხელა არევას არ გამოიწოს უკვე. ის ნეირონები, სადაც ეს ინპუტი თამაშობს როლს, ხო, გაივლის, გათამაშდება, ანუ სხვადასხვა შემთხვევაში. ის აუტპუტზე არ იმოქმედოს ძალიან დრამატულად ამის არევა, ასე ვთქვათ, ხო? მერები არ უნდა იყვნენ მარტო ერთადერთი და განუმეორებლები არ უნდა იყვნენ. ნუ დროპაუტი პრაქტიკაში, ხო, რასაც ვამბობდით, თანადასწავლის რეგულარიზაცია, ესენი არ გახდნენ თვითონ ესენი არ გახდნენ ერთმანეთთან აბსოლუტურად შეთამაშებულები, ხო, რომ აი იყვნენ ზუსტად ერთმანეთთან შეთამაშებულები, მორგებული თავთავიანთ საქმეს. ეფექტურია, ძალიან ეფექტურია დიდ ქსელებში. Ну, დიდში გულისხმობა, როდესაც თქვა გვაქვს ლაპარაკი თანამედროვე ქსელებზე, სადაც როგორც თქვი, რამდენიმე მილიონი პარამეტრიც კი არის და hidden unit-ები შეიძლება იყოს 1000-იც კი, ხო? უბრალოდ შრეკ შეიძლება იყოს, შეიძლება იყოს 1000-იც კი. Ну, 152 იყო რეზიდუალური ქსელი, რომელსაც გამოიჭრა 15-ში. Microsoft-მა და ამის კიდე inception-თან მიერთებას არ გონდა დიდი ქსელია და პარამეტრები ძალიან ბევრია და დროპაუტი აქ ძალიან ეფექტურია. Ну, რა თქმა უნდა, შესაძლებელია პროცენტის. აქ ხო ჩვენ პროცენტის, ანუ ალბათობის 0.5 ალბათობით, ანუ 50% თიშავდით, ხო? შეიძლება აიღოთ სხვადასხვა, ну, ამის ვარიაციაც ხდება და საუკეთესო ვარიანტი შერჩევაც, როგორც learning rate-ის, როგორც მიუსი, ესეც ჩათვალეთ კიდევ ერთი ჰიპერპარამეტრი, კიდევ ერთი დამატებითი პარამეტრი, რომლის ვარიაციას ვჭირდება. Ну 0.7-იც, 0.7 შეიძლება იყოს, თქვა 0.6. არსებობს, მაგაზე არ ვიცი, ეხა დროპაუტის, მაგათად როგორ გითხარით, learning rate-ის ოპტიმიზაციის რამდენიმე საშუალება არსებობს, ხო, მაგათ არსებობს პოლინომიალური ექსპონენციალური learning rate-ის დასმა მოხდეს ხოლმე სწავლის დროს, მაგრამ დროპაუტის დასმა სწავლის დროს თვითონ ისწავლოს დროპაუტი როგორ დასვას, ამაზე ვერ გეტყვით ჯერჯერობით ვერაფერს, არ ვიცი, მე თვითონ არ ვარ კომპეტენტური, იმიტომ რომ სადაც რაც მე თვითონ გამიკეთე, დროპაუტი წინას არ გაგვიწერია, გამიწერია, წამიკითხია, მიპოვია საუკეთესო ვარიანტი. გაზარდო. თონდებულა უფრო
ალბათ ცადეს ესეც და არ არის ეს ეფექტური, ამ შეიძლება ჯობდეს რომ თავიდანვე იყოს რაღაცა და იმით დროპაუტით მუშაობდეს. ვიდრე მეორე უკვე ნასწავლის დროს შეიცვალოს დროპაუტი, იმიტომ რომ უკვე იქ წონები დასმულია ამ დროპაუტით და მე როგორც ვთქვი ზდი რაღაც რაოდენობას წონებ მაშინ რომ სულაურიო საქმე. ალბათ მაგას ცადეს. შეიძლება თუ არ უცდიათ ჩვენ ვცადოთ. ჩვენი ბურთი. ფელქსელს თუ ეჩრეს. აა მე გითხარ თელშრეს ყველა hidden units და არა input და output unit-ის გარდა, კი? რამდენიმე ველას, მაგრამ ყველას, ყველა ამ შემთხვევაში ხა ჩვენ რასაც ყვევი, დროპაუტი ეხება ყველა აბსოლუტურად ფლიან hidden unit-ების თქვათ ნახევარზე ლაპარაკი. თუმცა შეების მიხედვით მაქვს არსებობს კი შეების მიხედვით დაყოფაც და დროპაუტების ცვლილებაც. მე მგონი აგრა ახლა ვერ ვიხსენებ და თულ არ მინდა რომ ან შეცდომას თქვენ შეგიყვანოთ და ну შეიძლება გამოიყენება ელო რეგულარიზაციასთან ერთად დროპაუტი აქ ლაპარაკობთ ძალიან hidden unit-ების ნახევარზე როგორც წინა სლაიდებში ჩანდა შეიძლება გამოიყენება ელო რეგულარიზაციასთან ერთად და არ არის საუკეთესოთა შორის საუკეთესო ეს მინდა თქვა ასევე არსებობს ძალიან ბევრი სხვა რეგულარიზაციის საშუალება რომელზეც შეიძლება შემდეგში ცოტაოდენი ვილაპარაკოთ არა ესე კონკრეტულად და შემდეგში შესაძლოა სხვა სხვა არქიტექტურას ავაწყობთ, გამოვიყენოთ ჩვენ თვითონ ცდებს ჩავატარებთ, მე შეიძლება სხვა სხვა რეგულარიზაციები გამოვიყენოთ ან შემოგთავაზონ ამ არქიტექტურას გამოიყენეთ ეს რეგულარიზაცია ან მოვძებნოთ, ეგრე ვთქვათ, ასე ვთქვათ საუკეთესო სტატისტიკურად საუკეთესო შერჩეული, ემპირიულად საუკეთესო შერჩეული რეგულარიზაციის საშუალებები, ასევე ჰიპერპარამეტრები. ხშირად საერთოდ როდესაც არ აქვს გამხელა რესურსი და დრო და პრაქტიკაში ჭირდება ქსელის აგება, ძალიან ხშირად ჩვენ უბრალოდ ემპირიულ გამოცდილებას ვეყრდნობით. სფერო დიდია, სფეროთი დაინტერესებული ბევრია, ძალიან ბევრი და ჩატარდება და არსებობს ეგრეთ წოდებული rule of thumb, ხო და state of the art არქიტექტურები, ხო, რომელიც აგეუბნება ემპირიულად ჯერჯობით საუკეთესო ეს არის. მე ამაზე წინაზეც ვილაპარაკე, რომ ჯერჯერ ესეთი მიმართულებით მიდის კვლევა. მე ვისურვებდი, რომ უფრო ზევიდან გადმოხედონ, ზემოდან მოხდეს ამის გამოკვლევა და უფრო განზოგადება და უფრო შორს წავიდო და იმედი მაქვს. თუმცა ჯერჯერობით ესეთი მიმართულებით მიდის კვლევები და ჩვენც ამ ემპირიულ მონაცემებს ვეხმობთ ხოლმე, როდესაც ჩვენ თვითონ ვატარებთ ტესტს და ცდებს და ვაკეთებთ სხვადასხვა არქიტექტურას და გვინდა პროექტის მალევე პროდაქშენში გაშვება. ხო, ძალიან ხშირად გამოიყენება შერეული სტრატეგია და აი ადვილად რომ წარმოიდგინოთ რეგულარიზაცია ტელევიზორის გასწორება მუშტით. ხო, ურტყავდნენ ხოლმე და რომ გასწორდებოდა. ხშირად აი ესეთ ასოციაციას მიტოვებს ხოლმე. რეგულარიზაციაზე ესეთ სურათი უნახე ფუტურა მალოთ ყველას ყველა მისით მულტიმედია და ეს პროფესორს უკავია ბენდერი და თავში ჩაკუცს ურტყავს და რეგულარიზაციას უკეთებ. ცოტა უნდა აგირიო ტვინიო, თორემ ძალიან ისა ოვერფიტი მოგდისო. აი ესეთი წარმოდგენაც არის ხოლმე რეგულარიზაციაზე. თუ გაქვთ კითხვები და თუ გაქვთ იდეები. ზოგადად აი თვითონ გრაფიკები რაც ნახე ძალიან რადიკალურად არ ხდებოდა რა, უცე მაგაცვლია მიმართულებას რაღაცა ან ვიდეო და ასე ვიდეო და ოღონდ რაღაცა უცე მაგაცვლია. და ვაფშე პოპულაციები რაღაცა ასე 67 მეშვიდე ოფისი მე რომ ეს მოტრიალებულა და აბსოლუტურად სხვა მიმართულებით დასულა. არა. მე არ ვიცი, ალბათ ყოფილა ეს ესეთი ზოგადი კითხვა. ეხლა გრაფიკები ავიღოთ. აი ეპოქა შეიძლება სხვაობა ძალიან სიგია. ვერ აი აქ ვერ ვიტყვი ესე. ან აი აქ შეხედეთ ტრეინინგის აკურატულობა, ნახეთ, აი ძალიან მალევე ავარდა უკვე. მე ასე ეპოქაზე ფაქტიურად უკვე 70 ეპოქაზე უკვე იყო 100%, თუმცა ტესტი როგორც ხედავ, აი ძალიან რადიკალურად დახტის. ნუ ეპოქა ხა ბევრია და აქედან გამომდინარე ეს დახრა ძალიან დიდია, ხო ეს ტესტი როგორც ხედავ ძალიან, მაგრამ ესე რომ აი ესე მოხდეს ჩამოვარდა ესეთი რაღაცა არ ვიცი. აი ესეთი რაღაც ალბათ არც მოხდება, აბსოლუტურად ტესტი ვერაფერს ვერ მიხდეს. ჩვენ შემთხვევაში ხო ხედავ როგორ ხდებოდა აკურატულობა, როგორ დარბოდა, ხო? 85, 60, 70, 0, ვთქვათ 0.60, 0.70, რომ გონია წავიდა ქვევით, 40-მდეც კი ვერ ჩამოვიდა. დაიწყო ისევ, მე ისევ 75, 85. ამას ამბობენ ხოლმე bouncing
ერორი ხდებაო, ანუ დახტის ხო ქვევიძებით, მაგრამ არც ქვევიძებით არ დახტოდა. რაც 63-მდე, 60-ზე ქვევით, 50-ზე ქვევით არ ჩავიდა, არ ჩაიხედა. ეს იყო ინსეპშენ რეზნეტის არქიტექტურა ავიღეთ და გადავატრეინინგეთ ჩვენს ტრეინინგ სეტზე. ოვერფიტი გავუკეთეთ და ისიც ვცადეთ რომ თქვათ რამდენიმე ლეიერი აქიდან რომელიმე შრიდან დაეწყო. დავწიეთ ცოტა შრი იქიდან დავაწყებინე სწავლება, მაინც არ ქნა, არ მომცა კარგი შედეგი და საბოლოოდ მე ვფიქრობ რომ თვითონ ტრეინინგ სეტი ვერ შევარჩიეთ ისეთი როგორც საჭირო იყო. შეიძლება ამ სურათების კროპინგი რო ხდება დასმერტდე იგივე ზომაზე, ვთქვათ თვითონ იკარგება გამოსახულებაში რაც იყო იქ მნიშვნელოვანი და სხვა რამეებზე სწავლობს. და აქედან გამომდინარე ვერ სწავლობს თქვენ და ბობო იმდენად ძიმია თვითონ ქსელის არქიტექტურა მე ხა მაგალითად ძალიან გადაუხვიე თემას მე მგონი, მაგრამ აი ესეთი ნახტომია ძიმი არქიტექტურა დიდი რომი აქვს ამ ტრეინინგს და ცდას ხო თვეზე მეტია მე მგონი თვითონ ზოგი თვია უკვე ცდილი ხო და აი ესეთი შეცდომა ესეთ გამოცდილება რომ პირდაპირ შეცდომა ერთის ალთას წასულიყო და მეორე ბალთას ესე რომ ვთქვა ხო გასაგებად არ მქონია მე არ მქონია და არც მინახია მართალი გითხრა ესე კარგად თუმცა ეს უკვე შეგვიძლია ჩავთვალოთ რომ აი ერთი ალთას მიდის მეორე ბალთასო ყოველ შემთხვევაში სადაც სხვაგან მიდიხარ შენ არ ხარ ჩვენთან ერთად თუ შეგიძლია უთხრა რატო კარგი შეკითხვა იყო შეიძლება მაგას ფიქრი თემატიკის პროცესი არის ეს რეგულაციის მეთოდები რაც გამიხილეთ ხო რადგან იდეალური არც ერთი არ არის და ყველაფერი აი ეს მეცეს საკითხს გამოგის რა ყველა ვარიანტი ან რაც შენს გასწორებს ვარაკი საერთოდ და საუბრში და სხვა ეს პროცესს რა გამოიწვია დასკვნას გამოიწვია აბსოლუტურად სწორი დასკვნა გამოიტანეთ. მე მაგაზე ვილაპარაკე რომ ემპირიულ შედეგებს ვეყნობით უკვე სხვა ჯგუფები დიდია ხალხი ბევრია და მაინც პატრიოსან ხალხი ხოლმე თქვენს არ ვატყურებთ და ვამბობთ რომ მე ვცადე ეს და ეს და მივიღე ესეთი შედეგი. ამიტომ ეს რეგულარიზაცია გამოიყენეთ ეს რეგულარიზაცია ამდენი hidden unit-ი, ამდენი ეს, მონაცემი დაყავით ესე და ესე ტრეინინგ სეტში აი ეს გამოიყენე და მე წერტ სტატიაში რა ეს და მივიღე ესეთი შედეგი. ნახეთ რა კარგი შედეგი მივიღე აი ამ რეგულარიზაციაზე. კი. ოღონდ ეს არის მათემატიკურად დამტკიცებული. ეს არის უბრალოდ კი, სტატისტიკა ემპირიული ნიშნავს ცდებზე დაყრდნობილი. ემპირიული ცოდნა, გამოცდილებით ცოდნა, ხო? რაოდენობა არის, რაც ცოტა რა ალბათობით ვერ გახო. ჰმ? აქ მარტო ის არის, ალბათობით თქვა ასე. ჩატარებული იყო მილიონი და მილიონი ეს იყო. მარტო ძიდან ნაცუზე გამოდგა ეს კი ბატონი იყო რა. ისეთი რაღაცები აგერდებული არის, ხა, 500 რაღაცა. არა, ცდა ძალიან ბევრი ტარდება, არ ვიცი რამდენი და თუმცა, ხო, რაც თავარია ხო, ამაზე ჩვენ თემას გადავწდით. მაგრამ არსებობს ესეთი მიდგომა learn to learn. ანუ მეტა სწავლება, როგორ შეარჩიოს არქიტექტურა, როგორ ისწავლოს ჩვენმა ქსელმა. არსებობს ესეთი მიდგომებიც. და არსებობს ამაზე კვლევები მიდის, ეს არის როგორც ლოგიკაში არის ენა და მეტა ენა, ხო, როგორც რომლითაც მე ამ ლოგიკას ვაგებ, რომელი ლოგიკითაც მე ვაზრობ. ჰიპერპარამეტრების არქიტექტურის სწავლება, როგორ ისწავლოს ტრეინინგ სეტის შერჩევა, ძალიან ბევრი სხვადასხვა მიდგომა, ესეც ძალიან კომპლექსური არ არის ერთი ხაზი, რომ მარტო იქნება ერთი რაღაცისთვის ეს ჯობდეს, მეორე რაღაცისთვის ეს ჯობდეს. მე თვითონ სასწავლის სხვადასხვანაირი სწავლებაა, ჯერ მარტო სწავლებაა სხვადასხვა supervised ან supervised ni ho reinforcement. მე კიდე არის კლასიფიკაცია რეგრესია, ვთქვათ. მე კიდე არის, ვთქვათ, სურათებზია, ვთქვათ, natural language processing-ზია, sound processing-ზია. ასე რომ თვითონ რომლისთვის რა ჯობია, ასე ზოგადი ერთიანი მიდგომა რომ გაუშვათ მანქანა, ისწავლოთ ადამიანი ვით განვითარდეს. ადამიანს ძალიან დიდი ინფორმაცია აქვს, უიბადება და ძალიან დიდი ინფორმაციას ჩვენ ვეხმარებით ვაძლევთ და ძალიან ჰიპერპარამეტრს უსვავთ, ასე ვთქვათ. და დასმულიცა აქვს კიდე თავიდან დაბადებისა. ანუ ესო იყოს, ახლა ერთუჯრედიანი ჩვენ ავიღოთ და ერთუჯრედიანი არსება, უცებ, ან რაღაცის არ ვქვია ორი ისა. ხო, ქიმიური ელემენტი მივაერთოთ და უცებ გავხაროთ ცივილიზებული არსებად, აი ესე ძალიან მალე ამდენი კვირაში. ეს თან ისწავლოს, თან გამვითარდეს, თან ევოლუცია განიცადოს და თან ამის ესეთი მექანიზმი ჯერჯერობით არის, თუმცა არის სამაზე კვლევები და იქაც პატარ-პატარა ძალიან საინტერესო განხრები, ხო, უფრო ვიწრო განხრები. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ჩვენც ამიტომ ვიკრიბებით, რომ ჩვენი იდეები გაგვიჩნდეს და ეს არის ძალიან კარგი დარგი, ძალიან ცხელ-ცხელი დარგი, ძველი, მაგრამ გაცხელებს შეაცხელეს და კარგი გამოვიდა. არ არის ეს ახალი გამომცხვარი დარგი, ძალიან ძველი დარგი, როგორც გითხარით, რამდენიმე ათეული წელი ჯოფრი ჰილტონი მუშაობდა. კი. მე რა თქმა უნდა მოგიყვათ რომ დავამტკიცეს რომ არ მუშაობს, თქვათ ხო,
მინსკის თეორემა. მაგრამ უფრო აი რო გამოთვლითი რესურსების არ არსებობა აუშენა. ერთი არ გამოთვლითი, მეორე მინსკის თეორემა შეაბრუნა ხალხი. ჰიქტონი გადავიდა ტორონტოში, ინგლისელია ხო, იმიტომ რომ ტორონტომ დააფინანსა, ტორონტოს უნივერსიტეტმა, მე მე სახელმწიფო იქაურმა ლოკალურმა მთავრობამ დააფინანსა კვლევა, ну, მაინც დააფინანსა გარისკა. არა ვიცი, ან ნეპოტიზმი გამოიყენეს ვიღაცემ, არ ვიცი, მაგრამ დააფინანსა ყოველ შემთხვევაში და წავიდა ამიტომ ტორონტოში და დღესაც მოღვაწეობს ტორონტოს უნივერსიტეტში. ხო, თქვი კიდეც ხო, მაგ ჯგუფს ეძახიან ჰიქტონის მოსწავლეებს დიფლენინგ მაფიას. ასე რომ თუ მოძებნით გუგში ნან რომელი მოსანძიებო სისტემაში ტიპ ლენინგ მაფიას ის ნაწილში ან ტიპ ლენინგ წარეხება ეს მაგრამ თქვათ ის სურათი და გრობავთ ხო აი იმას რაც სურათის დამუშავება გავაკეთოთ იმას რაც ფილტრები რო გადაანა რომ შეიძლება შემდგო გავუშო და მე რო დაყრო და მე რო შევხარ ნეგორში აჰა მას ეტრაცებზე შეგონოთ კი, რა თქმა უნდა. და თუ მაგასაც კონვოლუციური. საერთოდ ეჯდედექშენს თვითონაკეთს, მაგრამ მე გავაკეთე ეჯდედექშენი და ხوار წავიდა სურათი, მე დავხედო თვალით შევარჩიო და საუკეთესო დაკროპის მეთოდი მოძებნო, მაგას ამბო. ხო. აი მაგალითად თუ სიტუაცია უშო ქუჩის სურათებს, ხო? შეგა ქუჩის სურათს აი რაღაც მეთოდოლოგია, ან ხო ბევრი ის არის რა. ძირითადად კამერები აქიღებენ და ძირითადად ვიცი რომ აი აქამდე დავკროპო და ან ძირითადად გვერდი აქეთო მხარე ჩამოჭრა, იმიტომ რომ ვიცი რომ აქეთაც არიღებენ ხოლმე ქუჩის კამერები, რაღაც ზოგადი პარამეტრი ავიღო, ვიცოდე რომ ეს ქუჩის სურათები არის ყოველთვის ესეთი რა, ჯობია რომ მაგალითად მარცხენა ხევა მარცხენა მეათედი ჩამოჭრა. პროცესინგი რო გააკეთო დიფლერინგამდე. კი კი. შეიძლება რაღაც გააუმჯობესებს. კი კი და შეიძლება კიდე შეგააუმჯობესებს კიდეც და მე საერთოდ მე კი ეღო საერთოდ ცნობილი რომ ტრენინგსეთი შეჭובה ძალიან ესეთი საკითხია. მე ხო მოგიყევით, ну, ტანკის ესეთი ლეგენდა რო არსებობს, ხო? ასწავლეს ქსელს, ხო, ტანკის ამოცნობა ბუჩქებში და ასწავლეს უბრალოდ ბუჩქებში, ტყეში, აყურებინეს და მე კამუფლირებული ტანკი. და მე ტესტი მშვენივრად გაიარა, რომ დაყვეს, ხო, აიღეს ტრეინინგ სეტი, ტანკი ტყეში და ტყე ტანკის გარეშე. ასწავლეს, დაყეს, ну, აიღეს 500-500 მონაცემი, 300-ზე ასწავლეს, 200-ზე გატესტეს. ну, ну, так там, сам 100-ზე ვალიდაცია გამდანეს, 200-ზე გატესტეს, ყველაფერი კარგად მუშაობდა. 200-200 ტრეში ცნობდა, 200 ტანკს და 200 ჯერ თქვა რომ არ არის ტრეში ტანკი და პროდაქშენში არის მუშაობა, იმიტომ რომ აღმოჩნდა რომ ცნობდა რუბლიან და უგრუბლო ამინც, იმიტომ რომ ტრეში ტანკი იყო გადაღებული რუბლიან ამინჩი და ძალიან ტყე იყო მზიან ამინჩი გადაღებული, ტანკის გარეშე ტყე იყო მზიან. დაინახავს ყველაზე მეტი საერთო რომ იმ მზიანი იყო და ჩრილები უფრო კვეთრად ჩანდა და აგრუბლიანი იყო და არ ჩანდა კვერა და ამას დაარქვა ტანკი. აგინა გამოდიან ტრეინინგ სეტის შერჩევას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ეს ლეგენდა ხშირად გვეხმარება ხოლმე რომ ვარჩევთ რო თქვათ იქ ადამიანი იცნოს ჩვენ სხვა რამე არ გქონდეს იქ ძალიან ყველა სურათი საერთო და იმას არ დაარქვა ადამიანი თქვათ ხო და იმის ნახვთებს არ დაარქვა ადამიანის ნახვთები. მაგრამ ყველა ადამიანი ზახთან ერთად თუ მიეცი ძალიან შეიძლება დაარქვა ადამიანი. ხო ან ძალიან ადამიანს დაარქვა ადამიანი და მარტო ადამიანს არ. საათი შემთხვევაა. აი მაგალ თემოს ხო ჩვენ აქ პრეზენტაცია გავატარეთ, გადავა ტრეინინგეთ ინსეფშენი და საათი ვაჩვენეთ მაჯაზე და დაარქვა ადამიანი. მაჯა ვაჩვენეთ და ნუ საათი ეკეთა ამ მაჯას და ადამიანია ვთქვა, თან 95% ქონდა მე მგონი აკურატულობა და თენგომ როგორც თენგოს ხშირად იმასავით არის ხოლმე რა ზუსტად ხდება რომელ ლეიერზე რა ხდება ხშირად ხდება. თენგომ ამან საათი ისწავლა და საათს დაარქვა ადამიანი, იმიტომ ბევრჯერ ნახა საათი მაჯაზე და მარტო საათი მივეცით მაჯი როგორც ნაკვთებისა საათის ნაკვთების ერთობლიობას დაარქვა ადამიანი ამ ერთობლიობასაც ადამიანი დაარქვა. ხელზეც იცნო მარტო ხელზე, მაგრამ როგორც კი მაჯი საათის სურათი მივეცით, თქვა რომ ეს ადამიანია. ნუ საკმაოდ მაღალი აკურატულობით. ასე რომ ტრეინინგის ეს შერჩევაც საკუთარის ეს ფაქიზმი დგომას საჭიროებს. მეც რამდენიმე დატა ტრეინინგის ეს ავიღე ადამიანების პედესტრიანების ისე ადამიანების რო ოქსფორდ დატასეტი იყო ადამიანების და ესენ გავაერთიანე და 10000 ადამიანის სურათი შეურიე მანქანების და ველოსიპედების სურათებთან და ისე ვასწავლე და ველოსიპედებს ცნობდა, მანქანებს ცნობდა და ამასაც მაჯისაათსაც და ადამიანს ცნობდა, კარგად ცნობს, მაგრამ აი მაჯისაათსაც ადამიანი დაარქვა, იმიტომ რომ იქ აღმოჩნდა შეიძლება თქვა ერთი 200-300 სურათზე მაჯისაათი იყო, ადამიანი იყო მაჯისაათი და ეს კარგად ჩანდა. ხელთ აღარ გადამივლი 10000 სურათი. ვერ გამოყო. იმას ლეიბლი, ანუ იმას ჰქონდა
აქვარი ტრენინგსეთში ხო იქსი და ეს სუპერვაიზდ ლერნინგი აქ იქსი და რა არის ეს რომ მეც სურათი ადამ და მას ერქვა ადამიანი ის ნაკვთებს კონვოლუციაზე ვილაპარაკებთ მე კიდე უფრო პატა აგვისაკეთებს ხო კარგად რომ იქ ნაკვთების ერთობლიობით ხდება კლასიფიკაცია და ის რამდენიმე ნაკვთი მაჯის საათიც საკმაოდ ახლოს მიიტანა ადამიანთან გულთან სულთავიდან მეორე სლაიდზე. ვალიდაცია გამოდის სწავლების პროცესში რომ ვაკეთო მე ტესტირება, ასე ვთქვათ. ვალიდაცია გამოდის, რომ ჰიპერპარამეტრები შევარჩიო. არა, ტესტირება შემიძლია გავუშვო უკვე ბოლოს დასწავლ. ვალიდაცია არის ფაინ ტიუნინგისთვის, ჰიპერპარამეტრების ტიუნინგისთვის, თქვათ, ხო, ჰიპერპარამეტრ საუკეთესო მიდგომის შერჩევისთვის. ტესტირების ჩვენ არანაირად აღარც ჰიპერპარამეტრს ვცვლით, აღარც არქიტექტურას ვცვლით. ტესტირება არის აბსოლუტურად უნახავი. ეს ვალიდაციის სეტს ჩვენ მე შეიძლება ყოველი ეპოქის მერე მივცე, შეიძლება ყოველი 500 იტერაციის მერე მივცე, რომ აი ვალიდაცია როგორ გაიარა. ზუსტად აკეთეს რომ სამი თვე აღოსადნო სამთვეში მოაჩინონ რომ იმეთ რომ ერაპი არის შუალეჩივე ცირე პორციებით ცირე პორციები ჩუაშივე ვალიდაციის დროს აი ჰიპერპარამეტრის მე შემიძლია ოვერფიტი მოახდინო ტრეინინგიან ვალიდაციისები და ანუ ტესტები ცალკე არ დატოვებული რომ შენ ისეთ მონაცემებზე გატესტო საბოლოო მოდელი რომელსაც ენიჩ არანაირი მოაწყობა არ მოგვიდა. და პლუს კიდე ტესტის სეტზე მე უკვე აღარავით არ ვალიდაციას უკვე აღარ ვაკეთებ ზეთ. ვალიდაციას მე ზედ აღარ ვაკეთებ, იმაზე უბრალოდ ტესტი მეუბნება პასუხს. მე აღარავით ჰიპერპარამეტრს ვცვლი, აღარც არქიტექტურულ ცვლილებას ვაკეთებ, აღარც დეკეის ვცვლი, თქვათ, აღარც იმას ვცვლი, აღარც ტესტი არის უკვე ტესტი საბოლოოდ, რომ ჩემი ვალიდაციით და ტრეინინგით აწყობილი ჩემი ექსელი როგორ მუშაობს. ოცა ყველაფერი ცუდია, ვიწყებთ ყველაფერს თავიდან, ვიზი ვრასდებით, ნერვიულობთ, თვლით რომ არ გამოდის და დავანებეთ თავი, მაგრამ ვალიდაციის სეტი, ახალი ტრენინგის სეტი, ახალი ვალიდაციის სეტი. ნუ ამას მე კიდე ვილაპარაკოთ მაშინ ტრენინგის სეტის შერჩევაზე და ვალიდაციის შერჩევაზე და სხვადასხვა მიდგომებზე, ამაზე ალბათ კიდე ჯობია რომ ვილაპარაკოთ. ცოტა მეტი და ცოტა დაწულებით. და მაგრამ შემდეგში უკვე მინდა რომ ყველაფერი როცა ვიცით და უკვე მეტაკლებად უკვე ყველა დეტალზე წარმოდგენა გვაქვს, მინდა რომ თქვათ მინისტრი ავაწყოთ. სულ მცირე მინისტრით დავიწყოთ და მე უკვე რამდენიმე კონკრეტული ქსელის არქიტექტურაზე ვილაპარაკოთ. იგივე თქვათ ალექსნეტი რომელმაც გარდატეხა შეიტანა ხო იმიჯნეტიში გაიმარჯვა 2012 წელს ერორი რამდენიმე ათეული და რამდენიმე ათეული დავარდა თქვათ. ხო და პროცენტი ამდენივე კი არა 10-ით დავარდა თუ 12 და 16 ახთა ხო რაღაც მაღალიდან დავარდა ამოცნობაში ალექსნეტმა რომელშიც მონაწილეობა მიიღეს თქვა ჯოფრი ჰინგტონმა და ნუ ჯგუფმა რომელმაც ააწყო ამ ქსელზე ვილაპარაკოთ იმის არქიტექტურა განვიხილოთ მე 2013-ში იყო ინსეფშენი გამარჯვებული მაგრამ მე მინდა რომ ინსეფშენამდე თქვა ესეთ Oxford-ის არის VGG, ესეთი ქსელი VGG. Visual Graphic რაღაც ქვია, მაგრამ ჯგუფს და ქსელსაც ეგ დაარქვეს და VGG 16 და თქვა 19 მოუყვეთ. ამა ეს იმდენად მარტივი არქიტექტურაა და ისეთი კარგი შედეგი მოგვც 2014-ში გამოიმარჯვა ამ ქსელმა, რომ ძალიან მარტივი არქიტექტურაა. მაგრამ სტატიას ერქვა Very Deep Convolutional Neural Networks for Image Recognition, მე მგონი, და იქ არის აღწერილი ამ ქსელის არქიტექტურა, ქსელი მე თვითონაც მაქვს. ნაცდელი და ჩქარავეს ჩქარასწავლობს თულდა კომპლექსულ ქსელთან შედარებით ძალიან ჩქარია სწავლით რომ არა ძალიან დიდი ჩქარასწავლობს და შედეგი ალექსნეტზე ცოტა კარგი აქვს ინსეფშენის პირველ ვერსიაზე კარგი აქვს თუმცა მე Google-მა გააკეთა ინსეფშენ ვერსია 2 ინსეფშენ ვერსია 3 ინსეფშენ ვერსია 3 საკმაოდ კარგია და ძლიერია და ჩვენ რაზეც გადავატერინგი და რომაც კარგად იმუშავა ყველაზე აი მსავს ეხლა ვლაპარაკოთ საათების ამოცნობაზე ის იყო Google-ის ინსეფშენ ვერსია 3 ამიტომ მერე უკვე შეგვიძლია ვილაპარაკოთ ინსეფშენის არქიტექტურაზე. ან თქვათ ერთ შეხვედრაზე ეს 2 ან 3 არქიტექტურა განვიხილოთ, რომ დიდი დრო არ დავკარგოთ და მერე უკვე რეზიდუალურ ნეტზე, რომელმაც 2015-ში გამოიმარჯვა ინსეფშენ რეზნეტზე და მერე უკვე სხვა არქიტექტურებზე და ჩვენ თვითონაც შეგვიძლია უკვე ერთმანეთს შევთავაზოთ
შედეგები და მე უკვე გიჩვენოთ რომ თქვენ თუნდაც სადოთ იმუშაოთ და შეიძლება ვიდრაოდროლი გადაჭირ პატარაზე საერთოდ რომელიც რაღაც აუცილებლად თუნდაც იქ შე ამ ჰიპერიმების შეჩევა და ჯერ ამას დაიწყოს რაღაც უფრო და კი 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 და ამაზე 30 დღეს სწავლება 30 დღეს. აა 34 აქ უბრალოდ ვერ გავჩერდები ჩვენ სწავლებას უყუროთ და. მე მიხელა პარამეტრები იმხელა იმაზე გადია, ანუ ძალიან დიდ დროს აგიწევს. შენ რა გაკეთებ? ცოტა. ნახოთ, გავიაროთ, სადოთ, გავეთამაშოთ, მე უკვე თქვენ თვითონაც მინდა რომ აქტიურად ჩაერთოთ. ჩვენი შეხვედრის მიზანი არ არის ხო ლექციების ჩატარება მარტო და სწავლება. ჩვენი შეხვედრის მიზანია რომ ვიმუშაოთ ამ სფეროში. ვიმუშაოთ და ვისწავლოთ. ამისთვის არსებობს უნივერსიტეტები ხოლმე უამრავ ლექციადებს და ყოველ შემთხვევაში ძირითადი ნაწილი, რაზეც რითაც შეგვიძლია უკვე დემონსტრირება გავაკეთოთ და ჩვენ თვითონაც ავაგოთ ეროვნული ქსელი, ძირითადი ნაწილი გავიარეთ. მე გიჩვენეთ რომ ნისტი თქვენ თვითონაც სადოთ გააკეთოთ სახში. უკვე არსებულიც აიღოთ და კოდი მაინც გაარჩიოთ, თქვა და კოდი გაარჩიოთ, არსებული აიღოთ და სადოთ და ნისტი დაატრეინინგოთ, ასწავლოთ და ნახოთ რა შედეგს მიიღებთ. მე საერთოდ თქვენ თუნ დაწეროთ ხე ჩვენ გვაქვს ეს ვებ გვერდი გვაქვს დაწერხელით რაღაც რიცხვს და ის პასუხს გეუბნება. ესეც განვიხილოთ ხო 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 ამ მე მინდა რომ ხო როდესაც ამ იმიჯის პროცესინგს მოვრჩებით და რაღაც გავივლით ვისაუბროთ უკვე natural language processing-ზე რომელშიც ალტერნატივა არის რეკურენტული ქსელები long short term memory ქსელები და word embedding-ებზე ვილაპარაკოთ კი. ან შეიძლება შუაში უნდა ის უკვე თქვენ როგორც მოისურვებთ. მოკლედ დამთავრდა დღევანდელი ჩვენი ტრენინგი ეპოქა, ასე ვთქვათ. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. მომავალ შაბათს შეხვედრამდე. იმედია მომავალ შაბათს არჩევნებთ ფილოსოფიამ ცხეთო ვერ ყველაფერი აღარ არის, ხო? აქვე მოვიშორეთ უკვე. გავიარეთ ყველაფერი, გადავიარეთ. საინტერესო იყო. ვიცი სოსი. მიხვდი რომ შენ ძალიან დაინტერესებული. Алло, вот это писатис. Хода, а მინდა რომ მეც ესე იყო, you are the last robot guardian. მეც დავრჩი აქ მარტო.